როგორ ფიქრობთ, რატომ დანიშნა პრეზიდენტმა ერდოღანმა ვადამდელი არჩევნები და რამდენად მოახერხებს ის ამ არჩევნებით საკუთარი ხელისუფლების განმტკიცებას? ერდოღანი მიხვდა, რომ ქვეყანა ეკონომიკური კრიზისის ზღვარზეა და სურდა მოესწრო არჩევნები კრიზისის დადგომამდე ჩაეტარებინა. ის ფიქრობდა, რომ ამით ოპოზიციას უკან ჩამოეტოვებდა, თუმცა თურქეთის ოპოზიციამ გასაკვირი გამძლეობა აჩვენა. მათ მოახერხეს ერთ ბლოკში გაერთიანება და უკანასკნელი კვლევები აჩვენებს, რომ მათ აქვთ შესაძლებლობა პარლამენტში უმრავლესობა მოიპოვონ. ასევე მოსალოდნელია საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურით, რომელიც 8 ივლისს მოუწევს. თურქეთის არჩევნები ისე არ მედის, როგორც ერდოღანი გეგმავდა, თუმცა მას მაინც აქვს უპირატესობა, რადგან ოპოზიციისთვის წინასაარჩევნო პირობები არათანაბარია. თუ ერდოღანი არჩევნებში გაიმარჯვებს, ის მოახდენს ძალაუფლების უფრო მეტად კონსოლიდაციას. თურქეთის ახალ საპრეზიდენტო სისტემაში მას არა მარტო აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ექნება კონტროლი, არამედ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების ნაწილზეც. ერდოღანმა დამოუკიდებელი მედიის თითქმის სრული მონოპოლიზება მოახდინა. ქვეყნის წამყვან მედიას მასთან დაახლოებული პირები აკონტროლებენ. ამის გათვალისწინებით, რამდენად თავისუფალი და სამართლიანია წინასაარჩევნო გარემო? თურქეთი ზოგადად ცნობილია დამოუკიდებელი და სამართლიანი არჩევნებით, თუმცა ეს არჩევნები გამონაკლისი იქნება. ერთ-ერთი კანდიდატი ციხიდან იღებს მონაწილეობას. ვგულისხმობ პროქურთული სახალხო დემოკრატიული პარტიის ლიდერს სელაჰატინ დემირტაშს. მთავრობა თურქული მედიის 95%-ს აკონტროლებს და ის სამთავრობო არხებიც კი, რომელიც შედარებით ბრჭყალებში ნეიტრალურია, ძალზე ცოტა დროს უთმობს ოპოზიციას. სატელევიზიო არხებზე მთავრობის წარმომადგენლები და მისი მოკავშირე ულტრაკონსერვატორები დომინირებენ. არსებობს შეშფოთება, რომ შესაძლოა საარჩევნო ყუთებთან ადგილი ჰქონდეს ფართომასშტაბიან გაყალბებას. By the government and its far-right allies. And when we talk about the opposition, აღნიშნეთ, რომ ოპოზიცია გაერთიანდა რესპუბლიკური პარტიის გარშემო. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს ახალ ლიდერს მუჰარემ ინჯეს რეალური შანსი და რატომ გადაწყვიტა მან პროქურთული პარტიის ლიდერთან დემირტაშთან ციხეში საუბარი? ჩვენ თურქული პოლიტიკის ისტორიულ ტრანსფორმაციას ვხედავთ. პოლიტიკური პარტიები საარჩევნო ალიანსში პოლიტიკური სპექტრის სხვადასხვა მხარეს ერთიანდებიან. პროქურთული HDP პარტია დამოუკიდებლად იღებს მონაწილეობას, თუმცა სავარაუდოდ ამ ეტაპზე ვხედავთ ნიშნებს, რომ კოალიციას ისინი მეორე ტურისთვის შეუერთდებიან. გამოკითხვების მიხედვით მუჰარემ ინჯე ერდოღანის შემდეგ ლიდერობს და ქურთების მხარდაჭერა, HDP-ს მხარდაჭერა გადამწყვეტი იქნება. ვფიქრობ, ეს ხსნის იმას, თუ რატომ ვხედავთ ახალ განწყობებს და კონსენსუსს თურქეთის პოლიტიკაში. ოპოზიციურ პარტიებს ესმით, რომ ერდოღანის დასამარცხებლად მათი ერთადერთი შანსი გაერთიანებაა. როგორ ფიქრობთ, აქვთ იმის ხედვა, თუ როგორ მიიზიდონ ერდოღანის და მისი სამართლიანობის და განვითარების პარტიის ტრადიციული ელექტორატი? თურქეთის რელიგიური ამომრჩეველი ოპოზიციისთვის ხშირად გამოწვევაა, თუმცა ამ არჩევნებში ოპოზიციას ორი უპირატესობა აქვს. პირველი, ეს არის მემარჯვენე ცენტრისტული პარტია მერალ აქსენერის მეთაურობით. მას ნაციონალისტური და რელიგიური ხედვები აქვს და შეუძლია თურქეთის ცენტრისტი კონსერვატორი ამომრჩევლის მიზიდვა. მემარცხენე მხარეს მუჰარემ ინჯეს განსაკუთრებული ფიგურაა. ის სეკულარიზმისადმი ერთგულებას მის რელიგიურ პიროვნებასთან აერთიანებს. ის იალოვაში პატარა სოფლიდანაა, რელიგიური ოჯახიდან. მისი და და დედა თავსაბურავს ატარებენ, ამიტომ ერდოღანისთვის რთულია იმის თქმა, რომ ოპოზიცია ანტირელიგიურია. ცოტა ხნის წინ ერდოღანი მეჩეთის დახურვის შემდეგ ავსტრიის ლიდერს ომით დაემუქრა. როგორ ფიქრობთ, რამდენად შორს შეუძლია მას წავიდეს ევროპის ქვეყნებთან დაპირისპირებაში? წინა არჩევნებზე ჩვენ ვიხილეთ თურქეთის კინკლაობა გერმანიასთან და ნიდერლანდებთან. იმ არჩევნებზე ორმხრივი კონფლიქტი თურქეთის მთავრობას ქვეყანაში და დიასპორაში ხმების მობილიზებაში დაეხმარა. ამ ეტაპზე ერდოღანი ცდილობს ევროპის წამყვან ძალებთან კონფლიქტის თავიდან არიდებას და ამას ბევრი მიზეზი აქვს. როდესაც საქმე ავსტრიის კრიზისს შეეხება, ვფიქრობ, ერდოღანმა ეს აღიქვა როგორც შესაძლებლობა, რადგან კრიზისი მაშინ შეიქმნა, როდესაც დიასპორამ ხმის მიცემა დაიწყო. მოვლენების ძალზე უცნაური განვითარება ის, რომ ავსტრიის კონსერვატიული მთავრობა საბოლოოდ ერდოღანის საარჩევნო კამპანიას ეხმარება. თურქეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობა უფრო და უფრო მჭიდროა. ამის გათვალისწინებით, რამდენად სანდო პარტნიორია თურქეთი ამერიკისა და დასავლეთისთვის. თურქეთ-რუსეთის ურთიერთობებში რამდენიმე საკითხია, რაც ნატოელ მოკავშირეებთან თურქეთის ურთიერთობას აზიანებს. ერთ-ერთი არის თურქეთის გეგმა რუსეთისგან შეიძინოს S-400 სისტემა და ამასთან დღეს თურქეთის მთავრობამ გამოთქვა მზაობა და სურვილი, რომ რუსეთთან ერთად გამოუშვას S-500.
ვაშინგტონსა და ბრიუსელში ეს ნაბიჯები არ მოსწონთ და სამხედრო და უსაფრთხოების კუთხით თურქეთის მზარდი თანამშრომლობა რუსეთთან ზრდის ეჭვებს თუ რამდენად ერთგულია თურქეთი ნატოსადმი. ასევე მნიშვნელოვანია ენერგიის საკითხი. თურქეთმა რუსეთზე ენერგოდამოკიდებულება გაზარდა. თურქეთის 60%-ით ეყრდნობა რუსულ გაზს. რუსეთი თურქეთის პირველ ბირთვულ რეაქტორს აშენებს და ახლა რუსეთი უკვე ინვესტიციებს დებს ერაყის ჩრდილოეთში, ქურთისტანის რეგიონში მილსადენის გაყვანაში. ამას თუ დავუმატებთ თურქსტრიმს, მილსადენს, რომელიც შავი ზღვის ქვეშ გახყავთ, ეს რუსეთს და თურქეთს ძალზე აახლოებს. ამ მოვლენებს ყურადღებით აკვირდება ამერიკა და ევროკავშირი და თურქეთის დაახლოება რუსეთთან უფრო და უფრო აღიქმება როგორც უსაფრთხოების რისკი ტრანსატლანტიკური ალიანსისთვის. საქართველოს ცდილობს დასავლეთთან და ნატოსთან დაახლოებას და ამ პროცესში თურქეთს გარკვეულწილად სტრატეგიულ პარტნიორად განიხილავს. თუმცა თქვენ ანკარას მოსკოვთან დაახლოებაზე ისაუბრეთ. როგორი გავლენა ექნება ამას საქართველოზე? საქართველომ და თურქეთმა ურთიერთობის კატეგორიზება უნდა მოახდინოს. ერთის მხრივ ორ ქვეყანას შორის ისტორიული და კულტურული კავშირები დიდია. დიდია ასევე ვაჭრობა. თურქეთში ქართული წარმოშობის ბევრი ადამიანი ცხოვრობს. ურთიერთობის ეს პოზიტიური ასპექტი, ვფიქრობ, შენარჩუნდება. თუმცა მეორე მხრივ თურქეთის დაახლოება რუსეთთან და ანკარას დაძაბული ურთიერთობა ნატოსთან საქართველოს რთულ მდგომარეობაში აქცევს. ვფიქრობ, თბილისის იმედი თურქეთის პროდასავლურ ორიენტაციაზე დაბრუნებაა. ეს საქართველოსთვის მოვლენების ყველაზე სასურველი განვითარებაა. საქართველომ იხილა თუ როგორ გაცდა თურქეთის და პრეზიდენტ ერდოღანის საგანგებო მდგომარეობა და ასე ვთქვათ, კუდიანებზე ნადირობა ქვეყნის საზღვრებს. ანკარა გულენთან დაკავშირებული სკოლის თანამშრომლის მუსტაფა ემრე ჩაბუქის ექსტრადიციას ითხოვს, რომელიც 20 წელია საქართველოში ცხოვრობს. ეს თბილისს არაკომფორტულ სიტუაციაში აქცევს. ერთი მხრივ მან უნდა შეინარჩუნოს კარგი ურთიერთობა თურქეთთან და მეორე მხრივ უნდა დაიცვას ადამიანის უფლებები. საქართველო არაა ერთადერთი ქვეყანა ამ სიტუაციაში. როგორ ფიქრობთ, რა არის ამ სიტუაციიდან ამ ქვეყნებისთვის გამოსავალი? აქ ნაცნობ თარგს ხვდებით. თურქეთის შიდა კონფლიქტი და დაპირისპირება იღვრება მის საზღვრებს მიღმა და აზიანებს თურქეთის ურთიერთობებს კავკასიის ქვეყნებთან, ბალკანეთში, ახლო აღმოსავლეთში და აფრიკაში. თურქეთის პარტნიორებს უჭირთ ანკარის მოთხოვნების შესრულება, რადგან თურქეთში სასამართლო იმდენად არის აღმასრულებელი ხელისუფლების ქვეშ მოქცეული, რომ ანკარა საკუთარი პარტნიორებისგანაც ამასელის. თურქეთის არარეალისტური მოლოდინები არსებული საგანგებო მდგომარეობით აიხსნება და რთულს ხდის თურქეთის პარტნიორებისთვის იმ შეზღუდვების ახსნას, რაც მათ წინაშია. იქნება ეს დრო თუ სხვა რამ, რაც კანონის აღსრულებას ეხება. ვაშინგტონსა და ანკარას შორის დაპირისპირება გაღრმავდა სირიასა და ერაყში ქურთული შენაერთების საკითხის გამო. მოკავშირეებმა მოახერხეს საკითხის გადაწყვეტა, თუმცა როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია უთანხმოება ისევ გაჩნდეს? ვაშინგტონი და ანკარა მამბიჯის სტატუსზე ვერ თანხმდებოდნენ. პომპეომ და ჩავუშოღლუმ სამიტის შემდეგ სამოქმედო გეგმის თაობაზე საერთო დეკლარაცია მიიღეს. ამერიკელი და თურქის სამხედრო პირები ერთმანეთს გერმანიაში შეხვდნენ და განაცხადეს, რომ შეთანხმდნენ დეტალებზე. ამ ეტაპზე ყველა ელოდება იმას, თუ როგორ წარიმართება ამ გეგმის ცხოვრებაში გატარება. და თუ გეგმა განხორციელდა და მამბიჯის საკითხი გადაიჭრა, შემდეგი კითხვა ისაა, თუ რა ბედიელის სირიის ქურთულ ძალებს ევფრატის მდინარის აღმოსავლეთ ნაპირზე. თუმცა ბევრი არჩევნების დასრულებას ელის, რადგან შესაძლოა არჩევნები იყოს ახალი ფურცელი ამერიკა-თურქეთის ურთიერთობებში. და ბოლოს, რაც შეეხება ერდოღანის იდეოლოგიას და მის პოლიტიკას, როგორ შეცვალა მან ქვეყანა და რა მოხდება თუ ის არჩევნებში გაიმარჯვებს? ერდოღანმა კარიერა დაიწყო როგორც ისლამისტმა და შემდეგ ის, როგორც თვითონ ამბობს, კონსერვატიულ მუსლიმ დემოკრატ პოლიტიკოსად გარდაიქმნა. თუმცა ბოლო ხანებში ჩვენ ვხედავთ პანისლამიზმისა და ახალი ოსმანიზმის დაბრუნებას და არჩევნების წინ ძალიან ახლო კოალიციას რადიკალ ნაციონალისტებთან. ერდოღანის იდეოლოგია იცვლება, თუმცა ის ყოველთვის მოიცავს ისლამის, ნეოოსმანიზმის და ნაციონალიზმის ელემენტებს. ვფიქრობ, რომ თუ ის საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებს მოიგებს, თურქეთის ისტორიისთვის უპრეცედენტოდ მოახდენს ხელისუფლების კონსოლიდაციას. ის სავარაუდოდ ქვეყნის შიგნით დისიდენტების წინააღმდეგი იქნება უფრო ულმობელი და უფრო პროაქტიური მის პოლიტიკაში, არა მხოლოდ მუსლიმური უმრავლესობის ქვეყნებთან, არამედ დასავლეთშიც, თურქი და მუსლიმი დიასპორის მეშვეობით.